91 არც ერთის წინააღმდეგ პარტიების დაფინანსების წესში ცვლილებები პარლამენტმა პირველი მოსმენით მიიღო. დაფინანსება ეძლევა 14 პოლიტიკურ სუბიექტს და პარლამენტის გარეთ დარჩენილ 4 პარტიას. ინიციატივას უკვე მოყვა აზრთა სხვადასხვაობა და პროტესტი. ნუცა ტრაპაიძე მუშაობდა თემაზე. არის თუ არა პოლიტიკური გადაწყვეტილება ისიც, რომ ორი პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელიც წარმოდგენილია საქართველოს პარლამენტში, რომელმაც არ მიიღო არჩევნებში მონაწილეობა ხოლმე იმიტომ, რომ ხელი არ შეეშალა ქართული ოცნების კოალიციისათვის ბრძოლაში, რომ ისინი არ ღებულობენ, ასე თქვა, დაფინანსებას. იმ პარტიებს, ვინც ხელი არ შეგვიშალა და ამ მიზნით არ გაიარა რეგისტრაცია და უფრო მეტიც ხელი შეგვიწყო და იყო ჩვენი ბლოკის წევრი ინდივიდუალურად, არ აძლევს დაფინანსებას. მიგვაჩნია, რომ დღეს ბატონ გია გაჩეჩილაძის სახით საქართველოს პარლამენტს ყავს გარემოს დაცვის სფეროში ერთ-ერთი ყველაზე აღიარებული სპეციალისტი ერთი მხრივ, ხოლო მეორე მხრივ პოლიტიკური მოძრაობის ერთ-ერთი სულისჩამდგმელი, რომელიც დღეს პარლამენტში წარმოდგენილია. ინიციატივა, რომელიც ქართულმა ოცნებამ ნაციონალურ მოძრაობასთან და არასაპარლამენტო ოპოზიციასთან შეათანხმა, განაწყენების მიზეზი თავად კოალიციაში გახდა. პროტესტის ნიშნად უმრავლესობის და ფრაქციის არცერთ სხდომას არ დაესწრება, თუმცა ბიძინა ივანიშვილის პატივისცემის გამო კოალიციაში მაინც რჩება. მწვანეთა პარტიის ლიდერის გაბრაზება პარტიების დაფინანსების წესში ცვლილებებმა გამოიწვია, ცვლილებებმა, რომელიც მის პარტიას არ შეეხო. ძალიან სერიოზული ფაქტორია ჩემთვის ბიძინა ივანიშვილის ფაქტორი, რომელსაც მე ძალიან დიდ პატივს და უბრალოდ არ შემილია, სანამ ის პოლიტიკური ფიგურა არის და პოლიტიკაში არის, რომ მას მე უღალატო. ეს არის ძალიან სერიოზული საკითხი ჩემთვის. წინა არაპოლიტიკური კაცური საკითხი. ზაქარია ქუცნაშვილი მწვანეთა პარტიის ლიდერის რეაქციას ბუნებრივად მიიჩნევს და ამბობს, რომ სხდომებზე არ დასწრება ნებისმიერი სუბიექტის უფლება. ბუნებრივია მისი ნაწყენობა, უბრალოდ ის პრინციპები, რა პრინციპს ეფუძნება პარტიების დაფინანსება ბიუჯეტიდან, არ ითვალისწინებს არჩევნებში არამონაწილე პარტიის დაფინანსებას და ეს მე მგონი ნათელია, იმიტომ რომ თუ პარტიას რეგისტრაცია არ აგავლილი, შესაძლოა არ აქვს შედეგები ნაჩვენები, მას დღევანდელი სისტემით ვერ წარმოეშვება თანხის მოთხოვნის უფლება. წვანეთა პარტიის მსგავსად დაფინანსების გარეშე დარჩა კოალიციის კიდევ ერთი სუბიექტი. გია ჟორჟოლიანი ფიქრობს, რომ დაფინანსების წეს სერიოზული გადახედვა სჭირდება. საკუთარ პარტიაზე კი ამბობს, რომ სოციალ-დემოკრატების შესაძლებლობებს თვითმმართველობის არჩევნებში გამოავლენენ. თუ ვინმე მნიშვნელოვანი პარტია საქართველოში, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემს აზრით არის სოციალ-დემოკრატები. ეს შეგიძლიათ, ასე ვთქვათ, ცოტა ხანში ნახოთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს. მაგრამ თვითონ ეს დაფინანსების პრინციპები, მე მგონია, რომ სერიოზულ გადახედვას საჭიროებს მომავალში. გოკა გაბაშვილი ამბობს, რომ დაფინანსების აღნიშნულ წესზე პარტიების უმრავლესობა შეთანხმდა. განაწყვეტებული პარტიები კი კონსულტაციებში უფრო მეტად უნდა ჩართულიყვნენ. თუ ვიღას დარჩა უკმაყოფილო ინდივიდუალურად, ან თქვათ, ვინმე ნაწყენია ამაზე, მე ნამდვილად პასუხი არ მაქვს, მაშინ უფრო მეტად უნდა ჩართულიყო კონსულტაციებში და ალბათ თავის ძროზე ეთქვა თავის ათქმელი. ყოველ შემთხვევაში ვიცი, რომ ეს მოდელი უმრავლესი პარტიების მიერ ხარდაჭერილია. ახალი წესების მიხედვით სახსრები არასაპარლამენტო ოპოზიციისთვისაც გამოინახა. დაფინანსება იმ 7 პარტიას შეეხო, რომელმაც საუკეთესო შედეგი აჩვენა. დაფინანსების წესზე ოპოზიციისა და ხელისუფლების შეთანხმებას დიდ მიღწევა დაფასებს თავისუფალი საქართველოს ლიდერი. ის ვარიანტი კანონისა, რომელიც იქნა მიღებული, არის ერთგვარი კომპრომისი ხელისუფლებისა და ოპოზიციის ხედვებს შორის და თავისთავად კომპრომისული გზით კანონპროექტების მიღება, მე ვფიქრობ, რომ წარმატებული ფორმა არის. სამომავლოდ მე ვფიქრობ, თუ კი საქართველოს დღის წესრიგში დადგება დემოკრატიული რეფორმების გატარება, მე ვფიქრობ, რომ ეს კანონიც უნდა გადაიხედოს კიდევ ერთხელ. დაფინანსების ახალი წესით კმაყოფილი დარჩა მემარჯვენეების ერთ-ერთი ლიდერიც. მანანა ნაჭყებიას განცხადებით, ეს დემოკრატიისკენ წინ გადადგმული ნაბიჯია. ეს ზომები აუცილებლად იყო მისაღები და ძალიან კარგია, რომ ხელისუფლება მოუბრუნდა ისევ ამთენას პატარა გაუგებრობის შემდეგ და რომ ეს საკითხი ასე დადებითად და პოზიტიურად გადაწყდა, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ემსახურება ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებას და დემოკრატია არ არსებობს მრავალპარტიულობის გარეშე. მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ მოქმედი კანონით სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოყოფილთა, რომელმაც საპარლამენტო არჩევნებში 4%-იანი ბარიერი ან ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში 3%-იანი ბარიერი გადალახა. ცვლილებების შემდეგ ინიციატივა ჯამში 18 პარტიის ბიუჯეტზე აისახება.